დედამიწა მესამე პლანეტა მზის სისტემაში. კოსმოსიდან იგი გამოიყურება როგორც ცისფერი სფერო, მწვანე, ყვითელი, ყავისფერი და თეთრი ლაქებით. ცისფერი არე წყალია, რომელიც ზედაპირის 71%-ს შეადგენს. კოსმოსიდან ავსტრალიის სანაპიროსთან მდებარე დიდი ბარიერული რიფის დანახვა შეგვიძლია. მისი სიგრძე ორჯერ მეტია, ვიდრე მანძილი თბილისიდან ხარკოვამდე. კოსმოსიდან 450 კილომეტრიანი დიდი კანიონიც კი ჩანს. დედამიწა ყველაზე მკვრივი პლანეტაა მზის სისტემაში. მის ცენტრში ბირთვი მდებარეობს, რომელიც პლანეტის მოცულობის 15%-ს შეადგენს. იგი ორი ნაწილისგან შედგება: შიდა და გარე ბირთვისგან. შიდა ბირთვი რკინისა და ნიკელისაგან შემდგარ მყარ სფეროს წარმოადგენს. მისი რადიუსი 1200 კილომეტრს შეადგენს, რაც 20%-ია დედამიწის რადიუსის და 70% მთვარის. გარე ბირთვი 2400 კილომეტრის სისქის არის. ისიც რკინისა და ნიკელისაგან შედგება, თუმცა არასაკმარისი წნევის გამო იგი თხევადია. შიდა და გარე ბირთვის საზღვარზე ტემპერატურა დაახლოებით 6000 გრადუსს შეადგენს. ეს დაახლოებით იმდენია, რამდენიც მზის ზედაპირზე. წნევა 3.300.000 ჯერ უფრო მეტია, ვიდრე ზღვის დონეზე. მანტია გარე ბირთვის გარშემო მდებარეობს. მისი სისქე დაახლოებით 2900 კილომეტრია, რაც დედამიწის მოცულობის 84%-ს შეადგენს. მანტია სილიკატებისგან შედგება, სადაც უხვადაა რკინა და მაგნიუმი. ქერქი წვრილ ფენას წარმოადგენს და დედამიწის მოცულობის 1%-ს შეადგენს. მანტიის ზედაფენასთან ერთად იგი ტექტონიკურ ფილებად არის დაყოფილი, რომლებიც მუდმივ მოძრაობაში არიან. დედამიწის ქერქი ძირითადად შედგება ჟანგბადისგან, სილიციუმისგან, ალუმინისგან, რკინისგან და სხვა ნივთიერებებისგან.